1981 წლის 21 თებერვალს მე-11 წითელი არმიის ნაწილებთან ინტენსიური შეტაკებების ფონზე საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის დამფუძნებელმა კრებამ ერთხმად დაამტკიცა პირველი კონსტიტუცია. ამ სივრცეში თავმოყრილი საარქივო დოკუმენტები და ფოტოები გვიყვება ქართული პარლამენტარიზმისა და კონსტიტუციის ერთსაუკუნოვან ისტორიას. ეს ისტორია კი 1919 წლის 12 მარტს იწყება. სწორედ დამფუძნებელი კრების პირველ სხდომაზეა გადაღებული ეს ფოტო. ამ დღეს გადაღებული კიდევ ერთი ფოტო მინდა გაჩვენოთ. ჩვენთვის კარგად ცნობილი ისტორიული და პოლიტიკური მოღვაწეების ფონზე ჩემს ყურადღებას ყოველთვის იპყრობდა კიბის ბოლო საფეხურზე მდგომი თეთრ პერანგში გამოწ ყოველი ახალგაზრდა ყმაწვილი აიაქეთ გადმოვინაცვლოთ და გაჩვენებთ ვინ არის ეს ყმაწვილი. გიორგი გოგიტა ფაღავა, დამფუძნებელი კრების ყველაზე ახალგაზრდა წევრი. დამფუძნებელი კრების პირველ საზეიმო სხდომას უხუცესი დეპუტატი სილიბისტრო ჯიბლაძე ხელმძღვანელობდა, ხოლო მდივნის მოვალეობას გიორგი ფაღავა ასრულებდა. ამ დროს ის სულ რაღაც 24 წლის იყო. პროფესიით იურისტი ფაღავა საკონსტიტუციო კომისიის წევრი იყო და აქტიურად იყო ჩართული პირველი ქართული საკანონმდებლო დოკუმენტის შექმნაში. საქართველოს ეროვნულ არქივში დაცული 1918 წლის 8 თებერვალს გადაღებული ფოტოდან ვიგებთ, რომ საკონსტიტუციო საქმიანობის პარალელურად ახალგაზრდა დეპუტატი სახალხო გვარდიის წევრი იყო და ჩაბმული იყო წითელი არმიის წინააღმდეგ ბრძოლაში. გოგიტა ფაღავას საქმიანობის შესახებ ყველაზე ვრცელ ინფორმაციას გვაძლევს შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივში დაცული მისი სისხლის სამართლის საქმე, საიდანაც ნათელია, რომ ფაღავა პოლიტიკური საბაბით არაერთხელ იყო დაკავებული, თუმცა ბოლშევიკების მიერ საქართველოს ოკუპაციის შემდეგ რეპრესიული მანქანა მის წინააღმდეგ ბევრად აქტიურად ამუშავდა. რეპრესიების პირველი ტალღა ცხადი იყო ყველასთვის, რომ სწორედ დამფუძნებელი კრების და პირველი რესპუბლიკის მთავრობის წევრებზე განხორციელდებოდა. ამიტომაც იყო, რომ თავდაპირველად ისინი გადავიდნენ ბათუმში, შემდეგ კი დიდი ნაწილი გაემგზავრა პოლიტიკურ ემიგრაციაში. გოგიტა ფაღავა არ გამგზავრებულა ემიგრაციაში, იგი დარჩა საქართველოში და დაიწყო ანტისაბჭოთა საქმიანობა. რის გამოც 1921 წელს აპრილში გოგიტა ფაღავა პირველად დააპატიმრეს. ფაღავას სისხლის სამართლის საქმეში სხვადასხვა დოკუმენტებთან ერთად დევს მისი დაკითხვის ოქმი. როდესაც მას გამომძიებელი ეკითხება, შესაძლებელია თუ არა მენშევიკებისა და ბოლშევიკების თანამშრომლობა, გოგიტა ფაღავა პასუხობს: თუ ეს თანამშრომლობა მიმართული იქნება ქვეყნის საკეთილდღეოდ და იმ პრობლემების აღმოსაფხველად, რომელიც დღეს ქვეყანაშია, რა თქმა უნდა შესაძლებელი იქნება, და თუ ჩვენც მოგვეცემა ლეგალური საქმიანობის უფლება, ჩვენც შევძლებთ თანამშრომლობას. ცხადი იყო, რომ მენშევიკ გოგიტა ფაღავას ბოლშევიკური ხელისუფლება ლეგალური საქმიანობის უფლებას არ მისცემდა. მივიღე რა მხედველობაში გარემოება, რომ ხსენებული ფაღავა არის ყოფილი დამფუძნებელი კრების წევრი და არის გავლენიანი პიროვნება და აწარმოებს არალეგალურ მუშაობას საბჭოთა წესწყობილების წინააღმდეგ. ამისთვის დავადგინე, გიორგი აქსენტიძე ფაღავა დაპატიმრებულ იქნას. ერთ წელიწადში ჯანმრთელობის გაუარესების გამო ის ტოვებს საპატიმროს და გათავისუფლებისთანავე იწყებს აქტიურ ანტისაბჭოთა საქმიანობას. იგი იყო დამოუკიდებელი კომიტეტის ერთ-ერთი დამაარსებელი და ლიდერი. მისი ფსევდონიმი იყო ავთანდილი და უკვე იწყება 1924 წლის აჯანყებისთვის მზადება. ამ პროცესში გოგიტა ფაღავა საკმაოდ აქტიურია და ერთ-ერთი ლიდერიც შეიძლება ვუწოდოთ, ერთ-ერთი ლიდერიც. მით უმეტეს, როდესაც ნოე ხომერიკს აპატიმრებენ, მთელი პასუხისმგებლობა გოგიტა ფაღავამ აიღო და ამ წინააღმდეგობის მოძრაობას ჩაუდგა სათავეში. 1924 წლის თებერვალში გოგიტა ფაღავას ხელმეორედ აპატიმრებენ, როგორც სისხლის სამართლის საქმიდან ვიგებთ, აღიარებითი ჩვენების მოსაპოვებლად მას ძალიან რთულ პირობებში ამყოფებდნენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივში დაცულია გოგიტა ფაღავას წერილი, რომელიც 1924 წლის 18 ივლისით თარიღდება. საგანგებო კომისიას: მე-6 თვეა ჩეკაში ვიმყოფები, მაგრამ ის სამი კვირა, რაც ზაგჩეკაში ვარ, მთელ დანარჩენ დროს უდრის.
ჩემი საკანი სავსებით დახურული და დღის სინათლეს მოკლებულია. ასე ხანგრძლივად ყოფნა ფიზიკურ განადგურებას მოასწავებს და რადგან მე კიდევ არა ვარ დარწმუნებული რომ ეს თქვენს გეგმაში შედის, გაუწყებთ ამას იმის იმედით რომ ოდნავად ადამიანურ პირობებში ჩამაყენებთ. მით უფრო როგორც ეტყობა, ციხეს ვერ ვეღირსები. როგორც ცნობილია, 1924 წლის აჯანყების დაწყებიდან 28 აგვისტოდან ორ დღეში გაიცა ბრძანება, რომლის მიხედვითაც გადასახლებაში მყოფი წინააღმდეგობის მოძრაობის ლიდერები უნდა დაეხვრიტათ. გოგიტა ფაღავა, ბენია ჩიკოშვილი, ნოე ხომერიკი, ვასილ ნოდიე და გიორგი წინამძღვრიშვილი სუზდალის პოლიტიზოლატორიდან ეტაპით გადაყვანისას გაურკვეველ სადგურზე დახვრიტეს. საქართველოს ოკუპაციის შემდეგ დამფუძნებელი კრების 145 წევრიდან 31 ემიგრაციაში წავიდა. საბჭოთა რეპრესიების სხვადასხვა პერიოდზე მსხვერპლა 93 დეპუტატი, საიდანაც 51 დახვრიტეს. დაპატიმრებული და გადასახლებული იყო 42 ადამიანი, აქედან 5 საპატიმროებსა და გადასახლებაში გარდაიცვალა. ნამდვილად ეს იყო საქართველოს ისტორიისთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე ტრაგიკული, ყველაზე სისხლიანი ეპოქა და ამ ადამიანებმა მართლა სისხლი და უფლი ჩააქციეს იმაში, რომ ჩვენ გვქონოდა საქართველოს კონსტიტუცია. კი ბატონო, და როდესაც შესაბამის ადგილებს გავივლით ხოლმე მე და ტურისტები გავდიოდით, ასე ვიტყვი, აუცილებლად განსაკუთრებულად უყვებოდი აი ამ მნიშვნელოვან დღეებზე და მნიშვნელოვან ფურცელზე საქართველოს უახლეს ისტორიაში.